გამოკვლევის მიზანია ქვეყანაში ბავშვთა მდგომარეობის შესწავლა და შეფასება. გამოკვლევა ინტეგრირდება საქსტატის შინამეურნეობების შემოსავლებისა და ხარჯების გამოკვლევასთან და მოიცავს იმ შინამეურნეობებს, რომლებშიც ცხოვრობენ 0-დან 18 წლის ასაკის ბავშვები. Კითხვარისა და მეთოდოლოგიის შესწავლის მიზნით 29 ივნისიდან 4 ივლისის ჩათვლით პერიოდში საქსტატი ინტერვიურებისა და ზედამხედველებისათვის ატარებს ტრეინინგს. Გამოკვლევა ტარდება მიმდინარე წლის მესამე კვარტლის განმავლობაში. Გამოკვლევიდან მიიღება ისეთი ინფორმაცია, როგორიც არის ბავშვთა ადრეული განვითარება, ბავშვთა აღზრდის მეთოდები, ბავშვთა დეპრივაცია, სასკოლო განათლება, სასკოლო კვება. Გამოკვლევიდან მიიღება ინფორმაცია მდგრადი განვითარების მიზნების რამოდენიმე ინდიკატორის შესახებ. Დღეს დაიწყო ძალიან საინტერესო და ახალი თანამშრომლობა გაეროს ბავშვთა ფონდსა და საქართველოს სტატისტიკის ეროვნულ სამსახურს შორის, რომლის ამოცანაა კარგად გაიაზროს და გამოიკვლიოს ბავშვთა კეთილდღეობის მდგომარეობა საქართველოში. Ამ კვლევას ჰქვია ბავშვთა კეთილდღეობის გამოკვლევა და იგი უყურებს ბავშვების ხელმისაწვდომობას განათლებაზე, ჯანდაცვაზე, სოციალურ დახმარებაზე. Იგი უყურებს ბავშვის მატერიალურ დანაკლის, ანუ რა არის ოჯახში, რა არ არის, იმისათვის რა საგნები და მომსახურებები, რომელიც ჭირდება ბავშვს თავისი სრულყოფილი ჰარმონიული განვითარებისთვის. Ამ კვლევას ელოდება საქართველოს მთავრობა, სხვადასხვა უწყებები, საქართველოს პარლამენტი და იგი გამოიყენება იმისათვის, რომ დაუგეგმოთ სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები ბავშვების კეთილდღეობის სხვადასხვა მაჩვენებლის გამოსასწორებლად.